ყოვლად სამღვდელონო მეუფენო, ღირსნო მამანო, დედანო, დანო და ძმანო. ხმის დამთვლელმა კომისიამ იმუშავა პატიოსნებისა და კონფიდენციალურობის სრული დაცვით, გამჭვირვალედ. შედეგები ასე გადანაწილდა. საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, მაღალ ყოვლად უსამღვდელოესი სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო 22 ხმა. გაჩინე, გაჩინე. თოთ იჩუმეს. მაღალ ყოვლად უსამღვდელოესი მროველურბნელი მიტროპოლიტი იობი 9 ხმა. მაღალ ყოვლად უსამღვდელოესი ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი გრიგოლი 7 ხმა. ერთი ხმა გაუქმდა. ამრიგად სრულია საქართველოს ავტოკეფალური სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის კათალიკოს პატრიარქად გამორჩეულია მიტროპოლიტი შიო. აქსიოს. აქსიოს. გაჩინე, გაჩინე, გაჩინე. თოვთ თოვთ სიჩუმეს თოვთ თოვთ. ყოვლად სამღვდელო და მაღალ ყოვლად სამღვდელო მეუფენო, ძვირფასო დელეგატებო, მივმართავთ ახლად გამორჩეულ კანდიდატს. თანახმა ბრძანდებით? დაიდგათ სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის, ბიჭვინთისა და სხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის საპატიო უღელი ღვთის სადიდებლად, ეკლესიისა და ქართველი ერის საკეთილდღეოდ. ჩემს გამორჩევას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად ვღებულობ მორჩილებით, ღვთის მადლით და სასოებით. ვულოცავთ მის მაღალ ყოვლადუსამღვდელოესობას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად არჩევას. აქსიოს! მოიცა, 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 მოიცა. მოიცა, მოიცა. საქართველოს წმინდა სამოციქულო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიის მეთაურია უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და სხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი, დიდი მეუფე, მამაი ჩვენი შიო მესამე. აქსიოს! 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 აქსიოს!